დავთესავთ ქაოს და შეუმჩნევლად გავუხალდებთ მათ ფასეულობებს და იძულებულს ვყოფთ ირწმუნონ ისინი ამისათვის მოძებნით თანამოაზრეებს მოკავშირეებსა და დამხმარეთ ერთმანეთის მიყოლებით გათამაშდება უდიდესი უბედურება დედამიწის ყველაზე დაუმორჩილებელი ხალხის თვითშეგნების საბოლოო და შეუქცევადი გაქრობისა ლიტერატურიდან ხელოვნებიდან ჩვენ ამოვშანთავთ მათ ყოფით რაობას განვაცალკევებთ მხატვრებს გაუქროთ სახვითი ხელოვნებით დაკავების სურვილს და იმ არსის ძიებასაც რასაც ხალხთა მასების სულის სიღრმეში აქვს ადგილი წერლობა თეატრი კინო გამოცემები ყველაფერი უნდა გამოსახავდეს და ქებას შეასხამდეს ადამიანის ყველაზე დაცემულ გრძნობებს ჩვენ ყველანაირად დაუჭერთ მხარს და წინ წამოვწევთ ისეთ ხელოვანთ რომელიც ადამიანთა ცნობიერებაში დაამკვიდრებენ და დღენიანად ჩაშიშინებენ სექსის, ძალადობის, ხალატის კულტს, ერთი სიტყვით ყველანაირ უზნეობას. სახელმწიფო მართველობაში შევქმნით ქაოსს და გაუგებრობას. შეუმჩნევლად, მაგრამ გამძაფრებულად და მუდმივად შევუწყობთ ხელს მოხელეთა და მეკრთამეთა თვითნებობას, უზნეობას. თავხედობა და საქმეთა გაჭიანურება აყვანილი იქნება სათნოების სიმაღლეზე. პატიოსნება და წესიერება წარსულის გადმონაშთად გადაიქცევა. გამასხარავდება და აღარავის დასჭირდება. უზრდელობა და თავხედობა, ცილისწამება და ტყუილი, ლოთობა და ნარკომანია ერთი მეორის ცხოველური შიში და უურცხობა. გამცემობა და გაუტანობა და ერთა შორის, აღმსარებელთა შორის და თაობათა შორის მტრობა ყოველივე ამას ოსტატურად შეუმჩნევლად დავნერგავთ. ეს ყველაფერი აყვავდება. მხოლოდ ცოტანი, ძალიან მცირენი თუ მიხვდებიან და გაიგებენ იმას, რაც ხდება. მაგრამ მათ უმწეო მდგომარეობაში ჩავაგდებთ. ხალხის სამასხარაოდ გავხდით. გამოუნახავთ ხერხს, რათა მათ ცილი დასწამონ და გამოაცხადონ საზოგადო ნაძირლებად. ჩვენ ვიბრძოლებთ ადამიანთა გარყვნისთვის ბავშვობისა და ჭაბუკობის ასაკიდან. ყოველთვის გავაკეთებთ არჩევანს ახალგაზრდებზე, რომ მოვთაფლოთ და გავკვლათ ისინი. ახალგაზრდობისგან შევქმნით ნედაცემულ სულიერებისგან დაცემ ჯაშუშებსა და მოღალატეებს.